30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რა საპროცენტო განაკვეთი აქვს ონლაინ სესხებს და როგორ ხდება მათი გაცემა. რამდენად გამჭვირვალეა ხელშეკრულების პირობები, როგორ ხდება პრობლემული სესხების ამოღება და ირღვევა თუ არა მოქალაქეთა უფლებები. შეიცავს თუ არა კანონ დარღვევებს პრობლემური აქტივების მართვის კომპანიების საქმიანობა და საჭიროა თუ არა ონლაინ საკრედიტო ორგანიზაციებისთვის რეგულაციების გამკაცრება. რა შედეგებზეა გათვლილი კომპანია არა ონლაინ კამპანია არა ონლაინ სესხებს, არა ონლაინ სესხების კამპანიის ავტორი, ინიციატორი ბექამ ჭედლიშვილი, აბას ანალიტიკოსი ზურაბ კუკულაძე, ასევე ნეტკრედიტის ოპერაციების მენეჯერი ზვიად აიწურაძე, პრობლემური აქტივების ბიუროს დირექტორი ლაშა ნოზაძე, ვივუსის მარკეტინგისა და გაყიდვების სამსახურის ხელმძღვანელი გურამ შეროზია და სისილონჯი სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გია ტარიელაძე უპასუხებენ ჩვენ შეკითხვებს. ბატონებო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითხმეთ. რომ ბატონო, ზვიად უამრავი პრეტენზია ისმის ონლაინ სესხების ბიზნეს დაკავებული კომპანიების მისამართით, ეს ფაქტია, არსებობს უამრავი გვერდი, თუნდაც იგივე სოციალურ ქსელებში. მე მაინტერესებს, როგორ ხდება სესხების გაცემა და აი ამ პროცესში ხდება თუ არა კლიენტის გადახდის უნარიანობის შემოწმება. ან რა ფორმით ხდება გადახდის უნარიანობის შემოწმება? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ხდება გადამოწმება მომხმარებლებს, როცა ის რეგისტრირდება და ახსენებს ინფორმაციას საკუთარ პროფაილზე, ჩვენს ვებგვერდზე. იქ წარმოადგენს ის ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ შემდეგ ვამუშავებთ და ხდება, არის რამდენიმე საშუალება ჯვარედინი გადამოწმების გზით და ასევე, რა თქმა უნდა, ვიყენებთ ყველა ლეგიტიმურ საშუალებას ინფორმაციის მოძიების, ასევე თანამშრომლობთ კრედიტ ინფოსთან. და ამის მიხედვით ვანიჭებთ ჩვენს აკრედიტო სკორინგის პრინციპზე თითოეულ მომხმარებელს თავის ქულას, რომლის მიხედვით შემდეგ გაიცემა უკვე სესხი და მიიღება გაწყვეტილება გაცემასა და არ გაცემასის შესახებ. შესაბამისად, ის თქვენ კითხვაზე რომ უპასუხო, ხდება თუ არა, რა თქმა უნდა ხდება და არ შეიძლება რომ არ ხდებოდეს, იმიტომ რომ ძალიან მარტივია. ეს არის კერძო ფული, კერძო ინვესტორის, სხვათაშორის ევროკავშირიდან არის ჩვენი კომპანია, ევროკავშირის წევრი ქვეყნიდან. ანუ მაგალითად, ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ. თუ მაგალითად თქვენს კლიენტს, თქვენს მომავალთან პოტენციურ კლიენტს აქვს აღებული 5 ონლაინ სესხი აქვს 5 კომპანიისგან აღებული, ასეთ შემთხვევაში თქვენ არ გახდებით მეექვსე და არ მისცემთ მას თანხას. ასეთ შემთხვევაში მარტივად გიბოსხოთ. პრაქტიკულად შეუძლებელია მასე გაიცეს სესხი. აი მაგალითად ანა ბრიტიშველი აცხადებს რომ მას აქვს 6 კომპანიისგან. თუ ის კარგად იხდის, წარმატებით იხდის ამ ყველა სესხს და შესაძლოა კრედიტ ინფოში არ ფიქსირდება. ჩვენ არა მარტო იმათ არ ვაძლევთ ეს ვინც კრედიტ ინფოში ნეგატიურია მიმდინ მოცემულ მომენტში, არამედ მას ვისაც თუნდაც თქვა კრედიტ ინფოში მაყურებლის და ჩემს აყურადღებოდაც რომ განმარტოთ რა ხდება, ანუ რა არის მოცემული. მოცემულია მომხმარებელი იყო თუ არა ვადაგადაცილებაში ან არის თუ არა ვადაგადაცილებაში. რამდენი სესხი აქვს მას აღებული, რამდენი კომპანიისგან, როგორც ეს ეს ინფორმაცია იქ არის. ეს დეტალური ინფორმაცია არ არის, უბრალოდ ფიქსირდება, არის თუ არა ის ვადაგადაცილება. ფიქსირდება თუ რომ სხვა კომპანიებისგან მას აღებული აქვს თანხა. თუ დაფიქსირებული არის ის რომ არის ვადაგადაცილებაში, ცხადია რომ გულისხმობს ეს იმას რომ აქვს სხვაგან აღებული სესხი. ხოლო უარითი უარყოფითი ჩანაწერიც ფიქსირდება თუ ფიქსირდება დადებითი ჩანაწერი? გააჩნია, ზოგ შემთხვევაში ეს ტექნიკური ნაწილი არის ამის და არის ხოლმე ქონია ჩვენ შემთხვევები, როცა ერთ შემთხვევაში რომ უბრალოდ მოცემულია, ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე კონკრეტულად ბანკის მოცემულია და მითებულია. ეს უკვე გააჩნია კრედიტ ინფოში, როგორ არის თვითონ მათთან ეს ინფორმაცია შენახული და თუ არის ეს სრულყოფილად. ზოგჯერ არის სრულყოფილია ინფორმაცია, ზოგჯერ არ არის სრულყოფილი. რამდენად ჩემთვის არის ცნობილი კრედიტ ინფოში არის ყველა სახის ინფორმაცია. ანუ ეს არ შეესაბამება რეალობას, მათ შორის დადებითი ჩანაწერიც. ანუ მაგალითად მე მაკაცინცაძე ეს რამდენი ონლაინ სესხი მაქვს გაკეთებული? მოგახსენებდით რომ ზოგ მომხარებელზე მან ხდება ყოველ ანუ რეგულარული განახლება ინფორმაციის. შეიძლება მომხარებელმა აიღოს ესხი თქვა გუშინ, ეს არ არის იქ მიწოდებული. ამის შესახებ გასაგებია, კარგი ბატონო, ზოგად ამ ინფორმაციით ჩვენ აუცილებლად დავინტერესდები თქვა როგორ დარანერად ხდება. ბატონო გია, შეიძლება ითქვას, რომ დღეს ქვეყანაში არის ონლაინ სესხების ბუმი, თავისუფლად შეგვიძლია ამის თქმა. მაინტერესებს, მოთხოვნა არის თუ არა, რომ სესხებელი აუცილებლად უნდა გაერკვეს ხელშეკრულების პირობებში? მოგესალმებით, მივესალმებით სტუმრებს, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. ცხადია, ესეთი მოთხოვნა არსებობს და არსებობს ამის აუცილებლობაც და ამის შესაძლებლობაც, ასე ვიტყოდი. პირველ რიგში გამოეხმარებდი ტერმინს, რომელიც თქვენ ახსენეთ, ბუმი. ზოგადად ჩვენ საზოგადოებას და
ახასიათებს რაღაც გარკვეული ტერმინების თვის რაღაც კლიშეების მიწებება, ზოგადად აქაც ეს კლიშეების მიწებება. მოდი ესე ვიტყოდი რომ ჯერ თავისთავად ის რომ თუნდაც იყოს ბუმი, ეს აუცილებლად იმას არნიშნავს, რომ ეს არის უარყოფითი კონტექსტი და ის რომ რაღაც პროდუქტი არსებობს მოთხოვნა, ეს იმას არნიშნავს, რომ ეს პროდუქტი არის უარგისი ან არ არის ორიენტირებული. კი ბატონო, აი თანმიმდევრულად მოგახსენებთ ყველაფერს. პოზიტიურ კონტექსტში განსხვავებით. რა თქმა უნდა, მოდი თანმიმდევრულად მოგახსენებთ ყველაფერზე, ანუ რაღაც ის აზრი რო გამიწყდეს ამ რეჟიმში რომ არ ვისაუბროთ, თანმიმდევრულად შევეცდები რომ ჩემი პოზიცია წარმოგიდგინოთ, ანუ ნებისმიერი თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პირობებში ნებისმიერ მიწოდებას არეგულირებს მოთხოვნა და არა პირიქით, ხომ? ანუ ოდესაც არსებობს შესაბამისი მოთხოვნა, აქედან გამომდინარე არსებობს შესაბამისი მიწოდება და ონლაინ სესხების კომპანიებს არ გაუჩენიათ ეს მოთხოვნა პირიქით, ონლაინ სესხების კომპანიებმა დაადასტურა ეს პრაქტიკამ მათი საქმიანობის, რომ საზოგადოებაში არსებული ესეთი მზარდი მოთხოვნები დააკმაყოფილა გამჭვირვალე მექანიზმებით და ჩრდილოვანი ეკონომიკიდან ის მოთხოვნები, რომელიც არსებობდა და რაღაც ეგრეთ წოდებული აღებ მიცემობით იყო ჩვენს რეალობაში მოცემული, გადმოიტანა აბსოლუტურად გამჭვირვალე სიბრტყეში. გამჭვირვალეში რა თვალსაზრისით, ხომ ეს ხდება აბსოლუტურად გამართული ონლაინ ინტერნეტ ტექნოლოგიების გამოყენებით, სადაც ყველა პირობა არის აბსოლუტურად გამჭვირვალე და ღია, ყველა დეტალი ხელშეკრულების არის საიძე მოცემული, თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ შემთხვევას. მოდით ღიათ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვართ და ძალიან ცოტა დრო გაქვს. ანუ თქვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში კლიენტების, ანუ მსესხებლის უპასუხისმგებლობაზე, რომ ისინი არ ეცნობიან იმ პირობებს, რა პირობებსაც თქვენ მათ თავაზობთ. კარგი, მოდი მე აი ესეთ მე მგონი რიტორიკულ კითხვას დავსვამდი, რომ რითი შეიძლება იყოს, რითი შეიძლება ავხსნათ ის, რომ თუ თქვენ შედიხართ საიძე, რამდენი მიადგილას არის მითითებული, რომ გაეცანით ხელშეკრულების პირობებს, უფრო მეტის თუ თქვენ არ შეგიძლიათ დაასრულოთ რეგისტრაციის პროცედურა, თუ არ მონიშნეთ, რომ თქვენ წაიკითხეთ და ეთანხმებით ხელშეკრულების პირობებს, თუ თქვენ არ შეგიძლიათ ელემენტარულად შეავსოთ განაცხადი, ისე რომ არაირჩიოთ ხელშეკრულების პირობები მარტივ ენაზეა დაწერილი. მოდი ახლა ეს მე პირადად იურისტი ვარ და შემიძლია ამ სიტყვებზე იურიდიული პასუხისმგებლობას ან იურიდიული ბანკებს ევალებათ ასეთ შემთხვევაში ხელშეკრულების მარტივ ენაზე დაწერა იმისთვის რომ ნებისმიერისთვის ეს ხელშეკრულების პირობები იყოს გასაგები. თქვენ შემთხვევაში ეს ასე არის. კეთ ეს მე ჩემი აზრით სინამდვილეს არ შესაძლებელია, რატომ? იმიტომ რომ ბანკებს ერთადერთი რას ევალებათ არის ის რომ მათ ძირითადი პირობები, როგორც არის საპროცენტო განაკვეთი, ეფექტური საპროცენტო განაკვეთი, ვადიანობა ამ სესხის, უნდა გამოიტანონ პირველ გვერდზე და ამით შემოეფარგლება მათი ვალდებულება. ჩვენ შემთხვევაში ეს არის აბსოლუტურად უზრუნველყოფილი პირველივე გვერდზე კალკულატორის მეშვეობით, იმიტომ როგორც კი ადამიანი ირჩევს ვადას, ირჩევს სასურველ თანხას, ხედავს რამდენი აქვს დასაბრუნებელი, როდის აქვს დასაბრუნებელი და მოდით მოკლედ გითხარქია. თქვენ სთავაზობთ კონკრეტულ პროდუქტს მომხმარებელს, გაქვთ თქვენი პირობები და დანარჩენი, ანუ პასუხისმგებლობას ფაქტობრივად შეიძლება ასე თქვას რომ მიხსნით. არა, ეს არასწორი ინტერპრეტაციაა ჩემი აზრით. იმიტომ გააჩნია რა ტიპის პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ ჩვენ, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ მომხმარებლის ინფორმირების პასუხისმგებლობაზე. ეს პასუხისმგებლობა ჩვენ გაცნობიერებულიც გვაქვს და უზრუნველყოფთ იმას, რომ საჯარო სივრცეში, ინტერნეტში და ყველანაირი ტექნიკური საშუალების გამოყენებით, მათ შორის იმ ბარიერის დაწესებით, რომ ადამიანმა ვერ დაასრულოს რეგისტრაცია თუ ხელშეკრულებას არ გაეცნო, უზრუნველყოფთ კლიენტების შესაძლებლობას, რომ კონტრაქტს გაეცნონ. ძალიან მარტივია, ეხლა ეს ინტერნეტ e-commerce-ი საქართველოში არ გაჩენილა და არც საქართველოში არ დამთავრდება, ხომ? ანუ ელემენტარული ნებისმიერი ძალიან ცნობილი საიტი რომ ავიღოთ, აი იგივე Amazon-ი, ყველა გეუბნებათ, რომ უნდა გაეცნოთ პირობებს, მონიშნოთ შესაბამისი ველი იმისთვის, რომ გააგრძელოთ შემდეგ რაღაც პროცედურა. ანალოგიური მოდელი არის ჩვენთან აღებული და რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ, რომ თითოეული კლიენტი, არ ვიცი, რაღაც Skype კონფერენცია ჩავრთოთ და ჩაუტაროთ პრეზენტაცია, რა წელია კონტრაქტში, ხომ? ანუ ეს მექანიზმი, რომელიც არის შემუშავებული, უზრუნველყოფს აბსოლუტურად იმას, რომ თუ ადამიანი არ დაეთანხმა ხელშეკრულების პირობას, ის პრაქტიკულად რეგისტრაციასაც კი ვერ გაივლის. ეს არის ტექნიკურად გამორიცხული. გასაგებია, თუმცა სესხის აღების შემდეგ თქვენ ფაქტობრივად ასე გამოდის, რომ პასუხისმგებლობას იხსნით. არა, მოდით ეს. შენ ამიხსენით იგივე თუნდაც ხუთი ონლაინ სესხის არსებობის შემთხვევაში, რატომ შეიძლება თქვენი კომპანია გახდეს მეექვსე? კარგით, მოდით ამაზე. როგორ შეიძლება? გეტყვით, მოდით ეს მაშინ გარკვეულწილად იმ კითხვასაც გავავრცელებ, განვავრცობ რას თქვენ ზუსტად დავუსვით, იმიტომ რომ მინდა მან რაღაცის დამატება. ანუ მოკლედ შემდეგ უნდა გადავიდე უკვე. ანუ რეალურად საქმე ისე ნამდვილად არ გახლავთ, რომ ჩვენ ყველანაირი ინფორმაციის გადამოწმების გარეშე გავცემთ ამ სესხებს, უბრალოდ არსებობს გარკვეულწილად რაც ზუსტად ახსენა ტექნიკური ბარიერები იმ შემთხვევაში, რომ კრედიტ ინფოში ინფორმაციის განახლება ხდება 15 დღეში ერთხელ, შესაბამისად შეიძლება მოხდეს ისე, რომ ჩვენ ფიზიკურად ვერ ხედავდეთ, რომ ამ ადამიანს რამდენიმე მიმდინარე ვალდებულება აქვს და დამერწმუნეთ, რომ ჩვენ ისევ საუბრობთ კერძო ინვესტიციაზე და კერძო ფულზე,
პირველ რიგში სესხის გამცემი კომპანია არ არის მოტივირებული რომ გასცეს ისეთ ადამიანზე სესხი რომლის გადამხდელი ერენობაც არის საერთო. ასეთ შემთხვევაში უმრავლესობა ასეთია. მე ნამდვილად ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ამისი სტატისტიკა ნამდვილად არ არსებობს, ეს ერთი. მეორე ჩვენი კომპანიის მაგალითზე ნამდვილად კი ბატონო არ შეგვიძლია ეს განვიხილოთ ახლა, მაგრამ მეორეს ხრი ძალიან ბევრი რამდენია კიდე იმ ძალიან ბევრიდან რომელიც არ გამოდის და არ ამბობს რომ მას პრობლემა აქვს ონლაინ სესხებთან, ეს არავის არ შეუსწავლია ამ ქვეყანაში და დაგვერწმუნეთ რომ ის ხალხი ვინც ამაზე აპელირებს რომ არის პრობლემა და გარკვეულწილად საქართველოში რაღაც მოდური გახდა ხო ესეთი ტერმინების გამოყენებით დაზარალებული და ასე შემდეგ ხო ანუ ეს სტიქიური უბედურება არის თუ როგორ ხდება დაზარალება მოდი ვილაპარაკოთ მაშინ ხო სწორედ ამის ბრძანდებით ბატონო გურა მოკაცრავად მონაცემები რომლის მიხედვითაც პრობლემული სესხების 80%-ზე მეტი არის 1000 ლარზე ნაკლები ანუ შეიძლება ითქვას რომ ონლაინ სესხები სარგებლობენ მოსახლეობის დაბალ შემოსავლიანი ნაწილი სარგებლობს ონლაინ სესხებით ხო მეთანხმებით თუ არ მეთანხმებით ამაში ის რა არის შეგვიძლია რამდენიმე წელში განვიხილოთ ანუ ონლაინ სესხის მიზანი შეიძლება იყოს სხვადასხვა მაგალითად ის რომ შეიძლება დაგაკლდეს უბრალოდ რაღაც თანხა თქვა გაქვს პირობითად 2000 ლარი დაგაკლდა 300 ლარი ივსებ ამ დანაკლი შეიძლება ხელფასამდე გჭირდება რაღაც თანხა ანუ სტატისტიკა ის რომ ცალსახა დაუცილებლად სარგებლობს დაბალი შემოსავლების მქონე ადამიანები ესე ვთქვათ ესე მკვეთრად ვერ განსაზღვროთ იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი სხვადასხვა სეგმენტურად ადამიანები რამდენად არის კლიენტზე მოგებული პირობები თუ შეიძლება თუ შეგიძლიათ რომ ეს მითხრათ. რა გულისხმობთ კონკრეტულად? ანუ მაგალითად იგი 100% განაკვეთი კი ბატონ, რამდენად გამჭვირვალეა და რამდენად ხელმისაწვდომია მათთვის ეს ინფორმაცია? აბსოლუტურად გამჭვირვალეა, იმიტომ რომ პირველ რიგში შედის ჩვენს ინტერესებში, გავცეთ, რაც შეიძლება ბევრი ჯანსაღი სესხი, ის რომ ყავდეს მოხმარებლები, რომლებიც იქნება კმაყოფილი და ფიზიკურად ვერ ვიარსებებთ, ანუ თქვენ აღნიშნეთ, რომ ონლაინ სესხების უდიდესი ნაწილი არის გაპრობლემებული. ანუ 650 ლარზე ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ. 600-დან 11-მა ჩვენმა რესპონდენტმა წინა ბლოკში განაცხადა, რომ 650 ლარზე ყოველთვიურად იხდიდა 90 ლარს, იხდის 90 ლარს. ის დღეს გააჩნია კომპანიის სპეციფიკიდან გამომდინარე ერთ კითხვას ჩავაგრმავებ. 700%-ზე ადის თუ არა ასეთ შემთხვევაში და ამ პირობებში? არა, 700%-ზე არის ასეთ შემთხვევაში. 15% მაგალითად ჩვენ შემთხვევაში. გეტყვით, 15% არის ჩვენი ყოველთვიური, შესაბამისად გამოთვალეთ წლიურ პროცენტში, ეხლა გეტყვით, ანუ წლიური პროცენტით როცა სესხი არის თვითონ თავისი ფუნქციიდან გამომდინარე ერთვიანი, პირველ რიგში ეს არ გაითვალისწინება და არ ითვლება როგორც წლიური განაკვეთი, თუმცა სტანდარტულად გამომდინარე შემდეგ გაუმრავლეს 12-ზე, ანუ როცა ვთქვათ ხდება ესე ვთქვათ აქცენტი იმაზე რომ 1000%-იანი სესხები 1000-ისგან ძალიან ძალიან განსხვავდება, იმიტომ რომ 15% ახლა მარტივად გაუმრავლეს. თქვენი კომპანია 475%-ია რეალურად წლიური, მაგრამ არის კომპანიები რომელიც 1000%-ს ეფექტური 100% განაკვეთი რამდენია ვიუსის? 425. დიახ, დიახ და არა 15. 15% არის ყოველთვიური სესხი. ხო, მაგრამ ასე არ იწლება წესი. ანუ მოხმარებელი ხდის 15% თვის ბოლოს. ანუ ამის თქმა მინდა. კი, ეს ესე ანუ 15% რომელიც ჯამში გამოდის 425% წლიური ჯამშორად ნაკლები. ყოველ თვე თუ აიღებს აბსოლუტურად ყოველი თვე თუ აიღებს. ანუ მე ავიღე რაღაც კონკრეტული თანხა და ვერ ვახერხებ მის დაფარვას. ერთი წლის განმავლობაში რა გამოდის რომ მე ვიხდი ამ თანხის 425% წლის განმავლობაში 100% განაკვეთი 180%. ნამ ძალიან კარგი კითხვა დასვით და შევა დავამატებ რა, იმიტომ რომ მაგ კითხვაზე პასუხი არის ნამდვილად გასაღები აქ. იმიტომ რომ რეალურად თქვენ თუ აიღეთ სესხი ერთი თვით და შემდეგ არ გადაიხადეთ. ვერ გადაიხადე ერთი წლის განმავლობაში რა ხდება? ერთი თვის შემდეგ 6% აღარ ერიცხება. პროცენტი ეცხება მხოლოდ პირველი თვე. შესაბამისად საუბარი იმაზე რომ ჩვენ დავთვალოთ წლიური 100% განაკვეთი არის აბსოლუტურად ქართული. ხო, ძალიან ხშირად საუბრობთ 700-800%-ზე. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, ანუ რა საერთოდ გონია რომ ახლა საერთოდ და სხვა ქვეყანაში ვზივარ და სხვა თემაზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ აქ წამოღებულიც მაქვს და საერთოდ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამ ჩემს გვერდზეც, არა ონლაინ სესხების გვერდზეც ნახოს რა სიტუაციაში არიან ადამიანები. და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ეს გვერდს უნდა აქვს 12000 ადამიანს და არა იმ რაოდენობის ადამიანს, რამდენსაც ცესხი აქვს აღებული. და ეს გვერდი გაკეთდა, იმიტომ რომ ადამიანებს მიეღოთ და ინფორმაცია, რომ თქვენ რასაც ბრძანებით ახლა აქ, რომ თურმე ფიზიკურად შეუძლებელია, რომ შეავსო განაცხადი თუ არ წაიკითხო. შეუძლებელი კი არ არის, თუ ჩამოსკროლავ ისე რომ არ წაიკითხავ, ძალიან შესაძლებელია. მე თვითონ მაშინ შევშალე ამ შემთხვევაში კლიენტის პასუხი. მე ვთავაზობ რომ შევგანოცაცე. ერთ ამ ბატონო ბრძანა რომ აბსოლუტურად შეუძლებელია, შეუძლებელი ნიშნავს შეუძლებელი. თუ არ დავეთ ახმელი, ასე განაცხადე. ეგ ყველგან ეგ რეალურად ეგრე არ რაღაცა სეთანხმები ფიშკას აჭერ. ერთი წუთი ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში. აქ არის ლაპარაკი საერთოდ რაზე, ანუ ორი ხოს ვიტყვი თუ თქვენს ნამართვით არა იმაზე რომ ვიღაცამ სესხი აიღო და არ უნდა დააბრუნოს. რა თქმა უნდა სესხს რო იღებ ეს უნდა დააბრუნო. ამაზე ორი აზრი არსებობს, ფულს არავინ არ გაჩუქებს. მით უმეტეს ბანკი და ონლაინ სესხების კომპანია.
ახერხს ლაპარაკი საერთოდ სხვა რაღაცაზე, რაც მე ყველაზე მეტად მაინტერესებს, ხო, რაც მე ყველაზე მეტად მაინტერესებს. ახერხს იმაზე, რომ ადამიანს, რომელსაც არ აქვს გადახდის საშუალება. Და არის ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ესეც, რომ თქვა დაკარგა სამსახური. ეს ადამიანი არის ქონდა შემოსავალი, აღარ აქვს ფიზიკურად ვეღარ იხდის. ეს ადამიანი იმას არ იძახს, რომ საერთოდ აღარ გადავიხდი ამ ფულს. ითხოვს ელემენტარულ პირობას, რომ გადამინაწილეთ ეს სესხი. ზოგი კომპანია რეალურად მოდის ამაზე, მაგრამ აქ არის ერთეული ბზალაპარაკი. ზეთ კრედიტის შემთხვევაში გვითხრეს, რომ მოდიან ისინი. ზეთ კრედიტის შემთხვევაში, მაგალითად, შენს მეგობარს ჰქონდა შემთხვევა, რომ არ წამოვიდნენ. ალბათ ამ შემთხვევაში ინდივიდუალურად განიხილავდნენ, თუმცა ამ ადამიანმა დაკარგა სამსახური. უბრალოდ აქ არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რომ მე პირადად რაც ყველაზე მეტად მაწუხებს, სანამ თანხებზე გადავალთ, არის ის, რომ ადამიანი თუ არ ემალება ამ ონლაინ სესხების კომპანიას, არ ემალება უბრალოდ და მე უკვე იურიდიულ კომპანიასთან უფრო უწევს შეხება. ელაპარაკება ეუნება, თხოვს რომ მიიტანეთ სასამართლომდე. ელოდებიან სანამ ავა ძალიან დიდ ჯარიმებზე და ამაზე თუნმე შემედავება ამ ეთერში, სხვა ეთერში თუ ეთერს გარეთ შემიძლია. ან კომპანიები ელოდებიან რომ ავიდეს თანხა. ელოდებიან რომ ავიდეს, ელოდებიან იმიტომ ამასაც ახსენ რატო ელოდებიან, მაგალითად თუ თქვენ გაქვთ აღებული პირობითად ვიზახი 500 ლარი სესხი და ეს სესხი ავიდა 1000 ლარზე, როცა სასამართლომდე მიდგება საქმე და ამის ძალიან ბევრი პრეცედენტი არსებობს, რომ სასამართლო აჭრის მთლიან ჯარიმას და ჩამოყავს ძირი თანხამდე და თქვენ წინასტუმარი საუბრობდა მე მგონი ამაზე. მაგრამ როდესაც ადის მეც ვიცი ეს შემთხვევა ძალიან ბევრმა მოიგო და სწორედ ამიტომ გავაკეთე ეს გორდი, რომ ინფორმაცია მიმეც ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ თავს მოვიკლავ. მე რო წასულან სასამართლოში ხედავენ, რომ მაქსიმუმ ჩამოყავთ, რაც შეიძლება რომ ჩამოიყვანონ, ჩამოყავთ იმ ზირზე. თუმცა სასამართლო მიმართვა და ასე შემდეგ ეს კიდევ ცალკე ამათ თანხას მოიწყობს. მე მქონდა პირადად შემთხვევა ანუ ერთ კრედიტონთან დაგისახელებთ, რომ ჩემს მეგობარს ჰქონდა ესე სიტუაცია, რომ ვერიხტიდა და ურეკავდნენ და აშანტაჟებდნენ სრულიად სიტყვის მნიშვნელობით და მე დაველაპარაკე მის მაგივრად. მაშინვე კივიან, ანუ არ გელაპარაკებიან საერთოდ. გოგონა იყო ვიღაცა მიკიოდა და ვეუბნები რომ მათქმევინა, რაც ანუ მე უნდა ვთქვა რომ მიიტანეთ სასამართლომდე. მაშინ მიიტანეთ სასამართლომდე, სანამ სასამართლომდე მივალთ, მოვალთ ყველაფერს და გიყატაგებთ აქ ვიღაცებს ეცინებათ, მაგრამ ამის სატელეფონო ჩანაწერებიც არსებობს და მე მგონი ამ წინასტუმარი იყო. რას გულისხმობენ შანტაჟი? კი ბატონო, ამ შესახებ აუცილებლად დეტალურად უფრო ვრცლად რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებ, დაგველოდეთ. ეს არის თუ არა შანტაჟი?